გამარჯობა. Სარბიელის პოდკასტი გილოცავთ ახალ 2026 წელს. ჩვენი საახალწლო საჩუქარიც ეს იყოს. დღეს ჩვენ სტუმარია დიდი ქართველი ფეხბურთელი ალექსანდრე ჩივაძე. ბატონ საშა, გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით. გამარჯობა. ჩვენთვის დიდი პატივია თქვენი სტუმრობა ჩვენს გადაცემაში. როგორ ბრძანდებით? მადლობთ. სამწუხაროდ წლები ძალიან სწრაფად გადის და წელს 70 წელი შემისრულდა. სხვათა შორის გადაკეთებული არა მაგრამ გილოცავთ იუბილეს. გილოცავთ ბატონ საშა და კიდევ ერთი გვაქვს მისალოცი ჩვენი სარბიელის ტრადიციულ გამოკითხვას, რომელიც 93 წლიდან ტარდება, ბოლო 2 წელიწადია დაემატა ახალი ნომინაცია. ქართული ფეხბურთის განვითარების საქმეში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის. და პირველი ლაურეატი იყო მანუ ჩარმაჩაიძე, ურთას ხურცილავა და ვინ თუ არა ბატონი საშა ჩივაძე. ილია. სიამოვნებით და ხო ბატონ საშა შევასრულება მისიას და ბატონ საშას გადავცემ ჩვენს ჯილდოს ავთანდილ ღობერიძის სახელობის და დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ბატონ საშა გილოცავთ. ეს არის ჩვენთვის ერთ-ერთი სანუკვარი ჯილდო ქართული ფეხბურთის განვითარებაში გაწეული წვლილისთვის. ჩემი მანუ ჩარმაჩაიძე და ჩემი ურთას ხურცილავა ბუმბერას ფეხბურთელები იყვნენ. სოფლიო დონის ფეხბურთელი, სოფლიო დონის ვარსკვლავები და ჩემთვის ძალიან დიდი პატივია რომ ეს სანუკვარი ჯილდო მე გადავმეცით. პირიქით ჩვენთვის ძალიან დიდი სამი დიდი კაპიტანი რებერი ხარი. ვილისის ხო ეს ბაშა ღობერიძე რას ლაპარაკობთ. უღრმესი მადლობა. საკ დაუდოთ მიულოცოთ ბატონ საშას. მიულოცოთ საშა. ეს და აბადების დღეს იუბილეს და ეს ჩვენი ჯილდო წარმატებები და კიდევ, რა ვიცი, თქვენი დონის ფეხბურთელებს მოსწრებოდეთ ბევრს. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა თქვენს შემადგენლობას და ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია. ბატონო კობა, ბატონო ილია რომ ესეთი ჯილდო გადავმეცით. დიდი მადლობა. იცოცხლეთ. ბატონ საშა. მოდით თქვენ კარიერაზე მოგვიყევით რა. იმიტომ თქვენი წარმატებული კარიერა, რა ვიცი, ვინ ბევრი დაიგვეხნეს ჩვენ ხოთა ახალ უკაში გაიზარდეთ. დიახ. წეგან სანამ შემოვიდოდით გადაცემის ჩასაწერად, ბატონმა საშამ თქვა, რომ თბილისის დინამო იყო საქართველოს ნაკრები ფაქტობრივად, რაც მართლაც ასე იყო და იყო ესე იგი პერიოდი, როდესაც იყო პერიოდი კი არა, თბილისის დინამოს თბილისელი ფეხბურთელებიდან ძირითადად ნახალოკელები იყო, ხო? ოკეი, რა. ძირითადად კრის ნახალოკელები. მარცხენა სანაპიროზე, პლეხანოვი ნახალუკა და ერთად დათოყიფიანი იყო და აქეთ ამხრიდან. ეს ჟურნალისტები კიდე სულ იქიდან არიან. არა, მე დიდუბელი ვარ. არა, ის მაინც. ძველი ის. ხო, აი რატომ მაინც და მაინც ნახალდოკა საინტერესოა, რა კოლორიტი ქონდა რა. ჩვენ მუშათა კლასის წარმომადგენლები ვართ. პროლეტარული რაიონი. პროლეტარული რაიონი და სულ ქუჩაში თამაშობდით ფეხბურთს კაცო და ეხლა მაშინ ფეხბურთი იყო ასფალტზე თამაშობ. სად არის ხეთ ხონდერ ესეთ მინდვრები კაცო. ეხლა მე ვანო შუდრა იყო ერთადერთი სპორტული მოედანი იყო ბაზალადეში და ვანო შუდრა იყო ამ სკოლის დირექტორი. ძმები შუდრები იყვნენ, ერთ-ერთი მეკარე იყო სერგო შუდრა. აი ვანო შუდრასთან გაიზარდა მანუ ჩარმაჩაიძე, გოჯა ხარდიშვილი. ეხლა 35 სკოლა იყო, ისაც ძველი 35. იშა მესხი და ორჯონიშვილი და ხო, მე კიდე და ძირითადად იქიდან ვიყავით და სულ ქუჩაში ვიყავით და ფეხბურთზე ყველა ნახალუკაში, ყველა ქუჩაში და ეზოში სულ ფურს თამაშობდით დილიდან საღამომდე. შემდეგ რამდენიმე წლის შემდეგ 70-ში, ნუ 15 წლის ვიყავი, გადავედი ახალგაზრდა საფეხბურთო სკოლაში, რუსულად ფეშე, ფუტბოლная школа молодежь, გოველოშვილთან. აი, გადავედი და იქ იყო მთელი თაობა რა.
ძალიან დიდი ფეხბურთელების. იგივე მორჩორმაჩაიძე, გოჩარმაჩაიძე, ვოვა გუცაევი, ფირუზ კანთელაძე, ვახტანგ ჭელიძე, დავით გოგია, კოპალეიშვილი, ვახტანგი, თემურ ჩხაიძე და აი ესეთ დიდი ფეხბურთელები ოველიშვილის გაზრდილი ვარ და მე იქიდან 73 წელს მოხვდი თბილისის დინამოში. მაშინ ალიოშა იყო გოდრიგაძე უფროსი მწვრთნელი დინამოს, დუბლების მწვრთნელი იყო ანდრო ზაზუროვი და ანდრო ზაზუროვი და ოველიშვილი ერთაობის ფეხბურთელები იყვნენ და ანდრო ზაზუროვს დაურეკია ოველიშვილის ხვალო თბილისის დინამოს ძირითად გუნდზე მწვრთნელი იყო ალიოშა გოდრიგაძე, დუბლებთან თამაში უნდა და ორი ნახევარწრიული მაკლია. ბაზაზე, ხო? ხო, დინამოში და თუკავს ვინმე ისეთიო, რომ ხოლმე დავაყენო და მე და თემურ ჩხაიძე გავუშვენა. ვახტანგ კოპალეიშვილი უკვე ერთი წლით უფროსი იყო ჩვენზე და ის უკვე იქ იყო დინამოს დუბლებში. აი რომ ვითამაშეთ იქ სხვადასხვა კარგი გოლი მაქვს შეგდებული დუბლების შემადგენლობაში. ეხლაც გეტყვის 73 წლის დინამოს შემადგენლობას, აი ტოტეხებთან და იმათთან თამაშობდნენ. კალებში იყო დავით გოგია, მარჯვენა მცველი იყო რევაზ ზოზუაშვილი, ცენტრში მურთაზ ხურცილავა, ვახტანგ ჭელი და მარცხენა მცველი შოთა ხიმჩიგაშვილი. ნახევარმცველები იყვნენ კახი ასათიანი, მანუჩარმაჩაიძე და ზორბეგ ებრალიძე. თავდასხმაში ვოვა გუცაევი, გივინოდი და დათო ყიფიანი. დღესაც მახსოვს ის შემადგენლობა, აი შემადგენლობაზე თამაშობდით დუბლები და თამაშის დროს საერთოდ კარებში რო ურთავ, მეკარები წინ გამოდიან. შევამჩინო დათო გოგია ძირითადად მეკარე იყო, წინ გამოდიოდა და აი მე ნაკრების მწვრთნელი ვიყავი. უელში რო ვითამაშეთ ერთმანეთს მოვიგე, აი გიორგი კიკალაძემ გადაუგზო თავზე. საუთხოვს. ისეთი გოლი შეუგდე. დავით გოგიაზე შემწყვეტა თავი დავხარე რა, რომ მეთქი. და მეთქი და ერთადერთმა კაცმა წონეულა კახი ასათიმა დამიძახა, ბიჭი მოდი ეგო. როგორი ხარ მათი ასე. ვარჯიშ შენ გარწახვიდო და მე წაგიყვან სახში და კახი ასათიანმა ვარჯიშ შენ წამიყვანა სახში ნახალობაში. ამას რა დამოვიწყებს. აი ესე დაიწყო ჩემი დინამოს დუბლებში. და აგიყვანეს მაშინ უკვე ხო, დუბლებში 73 წელს უკვე სეზონის ბოლოს და 74-ში ეგ თამაში მორჩა და დარჩით კიდევაც. არა, იქაც ვიყავით, ვოველაშვილთანაც ვიყავით და თან იქაც ვინჯავდი და 73 წლის ბოლოს ალიოშა გოდრიგაძემ მოხსნეს დინამოს უფროს მწვრთნელი და დააყენეს გივი ჩოხელი. იუმორთან როგორ ხართ? გადასარევი. ჩვენევრად. და გივი ჩოხელი დააყენეს 1960 წელს საბჭოთა კავშირის ნაკრები გახდა ევროპის ჩემპიონი. იმ ნაკრებში თამაშობდნენ სლავო მეტრეველი, მიშა მესხი და გივი ჩოხელი. იმ ფინალი არ უთამაშია ზაურ კალოვის, როდესაც იქ იყო. ხო. ევროპის ჩემპიონები გახდნენ მამა ჩემი იმურში ხო შეიძლება ყველაფერს. როგორ? ნახალუგაში პარიკმახერი იყო და მამა ჩემი საპარიკმახერის თავზე მიწეს გივი ჩოხელს ოროთახიანი ვინა. და მამა ჩემი კრიჭავდა გივი ჩოხელს და 74-ში დინამოში პირველ თამაში გივი ჩოხელმა დამაყენა და გადის ახლა წლები უკვე დანაგებული ფეხბურთსავი და სადაც უფროს ვიზიორ და ერთი მეკითხა ბატონო ალექსანდრევა დინამოში პირველად მინდა გაყენებოდა. ოთხარი გივი ჩოხელმა მეთქი და ერთი მეგობარი მყავს. სოსო მერკაზი და იმან დაგაყენა და თუ მამა შენი კრიჭავდა აბა. რა ბიჭო, ლაბალუსს და ბესკოცად მამა ჩემი კრიჭავდა. ესე დამარხდა საერთოდ. ესე იგი თქვენ დაიწყეთ დინამოში თამაში, ჯერ კიდე დინამოს რეკონსტრუქციამდე ლოკომოტივზე რო იყო თამაში. ლოკომოტივზე ვითამაშე პირველი თამაში. თქვენი თამაში პირველი რომელი იყო მანდ? 74-ში მე მგონი ლენინგრადის ზენიტთან თუ აღარ მახსოვს რა ეს. ადანსაშა. ითამაშეთ პირველი თამაში და დაიწყეთ და დაიწყეთ. თუ როგორი იყო? ნელა გაჩვენა. აი, კოლა როგორი იყო, რომ ახლა მე რო ვითამაშე საერთოდ არ ვიცოდი რა იყო ტრენაჟორი. გუნდის უფროსი იყო ნაზარ ახალგაცი, გივი ჩოხელი და იქ რო შეგვიყვანეს რო ჩამოვკიდეს, აიწიო ხელზე, ორჯერ ვერ ავიწიო. პრესიო, რა პრესიო მეთქი აზიარი ვარ არის. შტანგო არაფერი. აი ეს ბარიერზე ხტომ. იმის შემდეგ 2 წელი მომიდა, რომ მე დღე არ გამისცენია ტრენაჟორებში
ვარჯიშ შემდეგ ვარ შევსულიყავი და სანამ არ მომძლავრდი 2 წელი მომინდა რომ აი ეს იმ დონეზე ავსულიყავი რომ ხელში რო ძალა მქონოდა, მუხლებში რო ძალა მქონოდა, პრესი რო მქონოდა და 16 წლის შემდეგ უკვე ყველაზე მეთამაში აქვს ბასაღობერიძეს აი ისთან და მე მემახ. აი ესე რომ იმის შემდეგ მე ტრამვა ერთადერთი ტრამვა მივიღე სოფლიო ჩემპიონობის წინ. აუ ეგ 86-ში ხო? 86-ში ხო? იმაზე რაღაც რეკორდზე მიდიოდი. მარდელ პლატაში ქონდა ერთი თამაში რო და სეზონი და ისა იანვრის თვეში ჩატარდა ტურნირი ესპანეთში და საუკეთესო ფეხბურთელი გავხდი ტურნირის. და რო ჩამოვედი თბილისში დინამოზე რო ვარჩევდით გია გურული იყო ეს ფეხბურთელი და ვარჯიშის შემდეგ მე პაექრებოდა რა რომ გამოწოდე თავით ინფორმაციას შეაგდებდა და ტრამვა მივიღე რა და სოფლიო ჩემპიონატის წინ მექსიკაში აი ეს ტრამვა რომ მივიღე ერთი თვით ადრე ნაკრების წვრთნელი იყო მალაფევი და მოხსნეს და დააყენეს ლაბანოს. ეხლა უკვე ტრამვა რომ მოვირჩინე პირველი თამაში გვაქვს უნგრელებთან. ხო და ლაბანოვსკი მითხრა რომ მე უნდა ვიცოდო შენ დაგაყენო ხვალ თუ არ დაგაყენო და ორხრივი თამაში ქონდა რაღაც მეოთხე ლიგის გუნდთან და ხვალ დაგაყენებოდა თუ ბოლომდე ითამაშო ესე იგი ძირითადში ითამაშებოდა მე 20 წუთზე ეს ტრამვა გამიმეორა სოფლიო ჩემპიონატის წინ უნგრელებთან წინ და ლაბანოვსკი მითხრა შენ ვარ ხარ კაპიტანია კაპიტანი ვინ არის ვთქვი დასავე მეთქი და არაო იმ წელს კევი დინამო მეორედ მოიგო ევროპის თასს დემიანენკო რო და გუნდმა აირჩიოსო და ეხლა 10 თუ 11 კაცი უკვე ვის აირჩევდნენ აირჩიეს დემიანენკო რა და სამივე თამაში იქ უნგრელებთან კანადელებთან ფრანგებთან და უკვე მეთამაშევით ბელგიის ნაკრებს და ამ დროს ჟურნალისტები მექსიკაში და ბატონი კოტე მახარაძეც ესწრება ლაბანოვსკის პრესკონფერენციას და ყაზალახარაში ვართ ნაკრები და კოტე შემოვიდა ჩემთან და ხვალო შენ ბელგიასთან ძირითადში ხარო. კოტე მითხრა მახარაძემ და ვებზადები რა რომ ხვალ უკვე ძირითადში მთელ საქართველოს გადაურეკავ ბატონო კოტე რო საშეჩიოზე ხვალ ითამაშებს ბელგიის წინააღმდეგ და დილით თამაშის ძღერი ვარ ეს დილით რო პატარა ვარჯი გვაქვს ლაბანოვსკი არის უფროსი მწვრთნელი და სიმონიანი გუნდის უფროსია და სიმონიანი მოვიდა და მითხრა საშაო თელი ხამე ფიქრობით და მოდიო რა ხვალო რეზერვში ჩაჯექიო რა კიდევ რო გაგიმეოროს ტრამვა მეოთხე ფინალიანი და ცხოვრებაში პირველად დავჯექი ნაკრებში რეზერვში და ის თამაში ანუ ესე დარწმუნებულები იყვნენ რომ გაივლიდნენ ხო რა და მე ლაბანოვსკი მითხრა რომ ეხლა ჩვენ ამათ ბელგიას მოუგეცოთ მე იქო დანია შეგვხვდებაო ესპანეთზე არ აქონდა დანიას მაგარი გუნდი ყავდა და იმან ტრაგენერი შეუგდა რა და დანიისთვის მომემზადებ თან დრო გავა და მოგიჩება ტრამვა და აბა ესე ახსოვს რაღაცა იმაზე მიდიოდა რეკორდზე კი არა რაღაც მიღწევა იქნებოდა ერთი წუთი მაინც რო ეთამაშა ბატონს ჩვენთვის ყველასთვის ძალიან ის იყო ძალიან მძიმე და უსიამოვნო მასაში ნაკრების გამოვა ნუ მაგ თამაშზე ხო იმასაც ამბობენ რომ თამაშგარეები იყო და ის კი ხალ იყო ორი ესეთი ფერგუსონი იყო ის მაგრამ მოდი ერთი წუთით რაღაც თუ შეიძლება დავბრუნდეთ ცოტა ისეთ ძველ დროში და უთხრათ ჩვენს ახალგაზრდა მაყურებელს ვისაც ბატონი საშას თამაში არ ახსოვს რომ ბატონმა საშამ დაიწყო ნახევარდაცვაში 6 ნომრით თამაშობდა და 1977 წელი იყო თუ არ მეშლება შახტიორთან თამაშის დროს როდესაც ჭელიძე დაშავდა ან კანთელაძე ან ჭელიძე დნეპროპეტროვსკში ანუ აი ის რო გაიხსენოთ როგორ გაახდით ცენტრალური მცველი 77 წელია ციურიხში ვართ ეთამაშებით გრასჰოპერს ნახევარმცველი ვარ, აქ ერთი თროლი გვაქვს მოგებული და იქ ორი თროლს ვაგებთ. მე ნახევარმცველი ვარ და მეკარეც მოვატყვილე და ძალიან კარგად უნდა შევაგდო ბურთი და წამაქციეს.
საჯი იყო კიტაბჯიანი. კიტაბჯიანი. ფრანგი არბიტრი. ფრანგი, სომეხი მითო. არ დანიშნა პენალი და შოთა ხინჭიკაშვილი ცენტრალური მცველი იყო და გამოიქცა ჩვენ ნახევრიდან. და უწმაწური სიტყვები და კიტაბჯიანს ცუდიმით მიმართა რა და მიცეს წითელი ბარათი. შოთას მიცეს 5 თამაში. რო ვერ ითამაშებდა UEFA-ზე. ეხლა მეორე წელს 78 წელია და ნოდარ ახალკაცმა ქუთაისთან ჩამოიყვანა თენგიზ სულაქველიძე და ცხონებული გოგოლაძე იყო ასეთი ჭიათური ფეხბურთელი და UEFA-ზე რო ცენტრალური მცველი ფირუზ განთელაძე ყავს მარტო და ხო უნდა ითამაშოს გურჯე და ეხლა გადაწყვეტილება მე რა როგორ მიიღო ნოდარი და კიდე მე ისაც ვიცი რომ ბიჭებმა უთრესო საშა დავწიოთ უკანო რა და მე კოტე მახარაძისგან ვიცი ეგ ისტორია ხო და აი დამწიეს უკან რა ნახევარწელიდან ესე იგი კიტაბჯია მთელი ქვეყანა რო აგინებს არ ყოფილა მადლობა გქონია სადმე არ ყოფილა საკითხი თქვენი რეაქცია როგორ იყო თქვენ როგორ მე ერთი თამაში აქვს ნოდარ ახალკაცს ნანახი 74 წელია დნეპროპეტროვსკში თამაშობ მაშინ დუბლში ვარ ხან ძირითადად წერმა ფირუზ განთელაძე იყო ცენტრალური მცველი და შოთა ხინჭიკაშვილმა ტრავმა მიიღო ვარჯიშზე დნეპროპეტროვსკში და ჩვენ დუბლში თამაშობთ დნეპროძერჟინსკში და შოთამ რო ტრავმა მიიღო ფირუზ განთელაძე ჩვენთან თამაშობდა მეორე დღეს გადაიყვანეს იქ ძირითადად თბილისის დინამოს დნეპროპეტროვსკში და დუბლში ვიღაცას ხომ დაეთამაშა ცენტრალური მცველად და ხივი ჩოხელი და ნოდარ ახალკაცი გუნდს უბრალოდ მე დამწიეს რა დუბლში პირველად ვითამაშე იქ დნეპრო ესე იგი სტუმრად ნოდარ ახალკაც ახსოვს იქ ჩემი თამაში დუბლში ცენტრალური მცველად და იქიდან ნოდარი დასკვნა გააკეთა რომ საშა გამოცადოთ და ესა დავხდი აი მე კოტე მახარაძე მიამბო გეტყვით როდესაც თქვენ იყავით მაშინ ნაკრების მსვლელი ბულგარეთში რო ვითამაშეთ უკანაგზაზე თვითფრინავში მოფრინავდით და ბატონკოტეს სიგარეტი უნდა გამოუწყდე და მაშინ ვეწეოდით და ისინი რო არიან სტუარდასები ფარდისიკინ იქ ვეწეოდით და მოკლედ ერთად ვისხედით და ბატონკოტე მაწეინებდა და მაწეინებდა ამ სიგარეტს და ესე მთელი გზა ესე მე დავჭი უსიგარეტოდ ხო იმ გზაზე და მაშინ მიამბო რომ მანუჩარს და დათოს ყიფიანსაც წვლილი მიუძღვით ხო რჩევ ორივე მუთხრა რომ საშა დავწიოთ ხო აი ესე იგი მასწორია ეგ ისტორია ბატონ საშა ეხლა ერთი ჩემ ილო ბოდიშ ერთი წამი ჩემ თავს გადავამოწვით რაკე ამ თემაზეა საუბარი ბოლო წლებში კარიერის წინ ხო გაქვთ ნათამაშები ერთი-ორი თამაში კი თავდასხმაში და ბომბარდირის გავხდი დინამოს ხო თავდასხმაში ყველა პოზიციაზე მქონდა ნათამაში ო აი როგორ ესე იგი ესე მახსოვს კი კი რო ისე ცენტრფორვარდ ბოლოს რა ბოლოს ის ბოლოს რომ ამთავრებდი ეხლა არ მინდა ეხლა ისეთი რაღაცები თქვა აი მე 87-ში დავანე ფეხბურთს თავი 87 წელია ჩამოვედი ნაკრებიდან და 86 წლის ბოლოს ნოდარ ახალკაცი მოსნეს წრეობიდან და კახი ასათიანი არის დინამოს საბჭოს თავმჯდომარე. სეზონის ბოლოს 86-ში კახი დამიზახა და მოდიო. ვიფიქროთ რომ ვინ დავნიშნოთ დინამოს უფრო წვრთნელად და. ზივართ ეხლა მე და შალოვიჩი კახი ასათიანი და ფიქრობ და ამ დროს ზარი დაურეკის კახას. იქავარ დინამოს საბჭოში ვარ და კახის ფერი ეცვალა და ბატონო შოთა არა ვარ მე და თორე შოთა გორგოძე ურიგავს კახის გუშინო მე და ჯუმერ პატიაშვილმა გადავწყვიტა რომ შენ იქნები დინამოს უფროსი მწვრთნელია. კახის აი როგორ გადაწყდა და მე შეხვედრაც იყო სტადიონზე გულშემატკივრები. აი ესე გადაწყდას კახის და კახი მუთ არა ვარ მე ის მწვრთნელად რაღაც ეს სხვა დატვირთვა აქვს და არ გადაწყვეტილია და კახი დანიშნეს. 87 წლის შუაში კახი მოხსნეს და მე ნაკრებში ვარ და ჩამოვედი და დანიშნეს ზონინი. კი ბატონო. არ ვიცნობ ზონის ბაზაზე მივედი დინამოს ბაზის გარშემო უამრავი ხალხია და ზონინი ატარებს ვარჯიშს. შევედი დავჯექი ახლა იქ ნაკრებიდან ჩამოვედი და ცხონებული რომან გვენცაძე ქალაქის სამართლის უფროსია
დრო დამინახა, გაუხარდა და მეო დამნიშნეს გუნდს უნდა გუნდთან ახლოს უნდა ვიყო რა რომ დინამო როგორ გავარდეს რა. უყურებ ახლა ზონენის ვარჯიშს და გავრძელო. აბარა. ისეთი ვარჯიში შევხედე მე ახლა არ მინდა რა ახლა ნათელში იყო ზონენი. ხო, გარდაიცვალა რამდენიმე. და ახლა აი თბილისის დინამოს ვარ ეკადრება ისეთი ვარჯიშებია და მეთქი საიდან ვინ მოიყვანა, საიდან ჩამოიყვანეს და 31 აგვისტოა. 1 სექტემბერში, 2 სექტემბერს ვეთამაშებთ ბაქოს ნეფჩის. და გძინა წყნარი საათია და გაგვაღვიძეს. ჯუბერი ლიჩპატიაშვილი მოვიდა. ახალი დანიშნული ცეკას პირველ დინად. გაგვაღვიძეს ყველანი და როცა მთავრობა მოდიოდა თუ ჩვენ ბიჭები რო ვიკრიბებით, თუ ჩვენგან ახლოს იყვნენ, მოსაფერებლად მოდიან, მაგრამ თუ შორს იდგნენ, უნდა გვისაყედო. შორს ადგანა. სუდის ნიშანია. სუდის ნიშანია და შეგვიყვანეს დარბაზში და ეს მთავრობა იქით ადგას. ბატონი ჯუბერი ცოტა წინ არის გამოწეული და ჩვენ საერთოდ აქეთ ვიყავ და სიჩუმეა და ველოდებით ზონის. თბილისის დინამოს მწვერვალობა არის ცეკას ნომენკლატურა. არ არის ჯერ გაცნობილი ზონენი ეთყობა ბატონ ჯუმბერთან და რო ჩამოვიდა ზონენი მიხვდა რომ ბატონი ჯუმბერი ცოტა წინ არის და ეს არის რომ ალბათ ცეკას პირველი დივანია და ბატონი ჯუმბერმა პატიეს უნდა მოყვედა და ზონენი მიხვდა რომ ცეკას პირველი დივანია და ზონენი მივიდა და იზვინიце ჯამბული ლიჩო ჯამბული ჩატი მასე ოდაგო დინამოსაც გააჭი აწდა სიცილი და ბატონმა ჯუმბერი არ გაიხედა იქ და მოვიდა ჩემთან და რამდენი წელი ერთმანეთს ვიცნობ დიდი ხელნებით რესპუბლიკას არ ექნება პური ხორცირძე მაგრამ ჩემ ხელში დინამო გავარდეს პირველი ტერი მეკნებ შენიო გაიგო და წავედი აი ავედი ზონიდან და უთხარი რომ გუშინ ვარჯიშს უყურებდი რა თქმა უნდა ცუცელიც იყო ვარჯიშებსაც მე მოგცემ როგორ ვარჯიშებს ეკალა ახალგაზრდა ვარჯიშები მაქვს აწელი ლაბანოვსკის ბესკოვის ჩარდე და ამ ვარჯიშებსაც მე მოგცემ და შემადგენლობასაც მე დაგეხმარებ მეთქი და შეშინებულია ზონი ხმას არიდოს მეორე წრე ფაქტიურად მე ვიყავი გუნდის უფროსი მწვრთნელი და აი ვერდერთან ვერდერთან ვითამაშეთ ისეთი გახარებული შემოვიდა ოტორხაღელი გასახდეთში რომ გავიდნენ მე და სულა ქველიძეს გითხრა რომ წამოვით ორივენი ბრემენში მაგრამ მე უკვე რომ დავინიშნე უკვე რომ მოთამაშე მწვრთნელად სულ შეკრებაზე მყავდა მთელი გუნდი და ბურთის დანახვა არ მინდოდა რა ისე დავიღალე რა რაც ვერდერში სათამაშოდ უბრალოდ პატიჟებდა არა სათამაშოდ აი გია ისიანი არის კი ბატონო აი გიას უნდა ურეკავთ გია გეტყვით ეს არის 87 წელი მანამდე იყო სოფიის ლოკომოტივთან იყო და რუმინეთის ის იყო ბუქარესტის დინამო ვერდერის გამოგდებული ყავდა და ბოლო წუთზე ერთი დროს ვიყო ვიქტორია რუმინეთი და ვიქტორია ხო ბუქარესტის ძალიან საინტერესოა ეხლა ვერდერმა მანამდე 6-2 მოუგო მოსკოვის სპარტაკს და ბევრს ეშინოდა მაგ დროს რომ ეხლა ამათ რო ამდენით მოუგეს რეალურად ჩემპიონ გუნდს რო ესეუგებენ დინამოსთან რაღა იქნებაო და იქაც სხვათა შორის ცუდად დაიწყო თამაში 2-0-ს ვაგებდით და აი მე 2-1 გახდა 2-1-ით დამთავრდა და აი როგორ მოხდა რომ იმ 2-0-ის მე გუნდი გამოფხიზდა და ესეთ გუნდთან მართლა კარგი ესეთი თამაში ჩაატარა. ახლა როგორ გითხრათ თავის ეს არ გამომივიდეს კაცო ახლა ეს რანაირად უნდა გამოგივიდეთ ბატონო. ნუ ესე მოთამაშეც ძელი ვიყავი, ვარჯიშები კიდე და ბიჭებიც ისე ვიყავით, რომ ვერდერის გამოგდებული ყავდა რა. ფაქტი ხო? აი თენგისულაკოლის ეს რომ ფეხი არ დაწდენოდა რა მომენტები და ერთი მახსოვს ჩემს უსაყვარლეს რამას შენგელიას ჰქონდა ერთი მომენტი შევიდა მეკარესთან პირისპირ და მე მგონი აბლოდზე წავიდა კარში დარტყმის მაგივრად თუ აი რაღაცა ესეთი ნიუანსი კი შეეძლო შეეძლო რამაზი და გასულები ვიყავით ხო ძელი კიდე და რა მომენტები ჰქონდათ აქ პირველ ტაიმში 4-0-ის თამაში გადაუარეს პირველ ტაიმში გერმანიის ჩემპიონს წარმოიდგინე კი კაცო ბატონ საშა მოდი ისევ ცოტა უკან დავიხიოთ
კაპიტნად როდის აგირჩიეს და როგორ? ჯერ დინამოში. ხო, დინამოში როგორც იყო და მანუჩაირო გუნდან წავიდა. ეს ისტორია ხა. ხო, ნუ მაშინ რაღაცოდი ის იყო რა და ხო. მანუჩარს თვითონ აქ მოყოლილი ჩვენ გადაცემაში ეგ ამბები, ასე რომ ჩვენ ხო და იმის შემდეგ მანუჩარის ასვლის შემდეგ ჭილაი მიყვერთი თამაში და მე თემა გუნდმა მიამერჩია. ეგ ესე არჩევნები იყო კრებაზე. დათო მოარითხა. კაპიტნობაზე და ყველამ ერთხმად საშა ავირჩიოთ. ნაკრებში რაღაც ამას თემა მოყვა. 80 წელია ოლიმპიადაზე ვარ. კომკავშირის დივანი ვარ ნაკრების. და ნახევარფინალში ხო წავაგეთ გერმანიასთან და დაბოგვილები ვართ და ეგ მოსკოვში ოლიმპიადაზე და გაზა იოგანესიანის შენ წამარა კარტი ვითამაშეთ და შეკრებაზე ბესკოვი კარებს არ გვაკეთინებდა. ოთახის კარი? ხო, და მე და ხიდატული ვართ ერთად ოთახში და მაინც ესე თათარი და ასე დავიცოთ ეგის თამაში. ამდრე შემოვიდა რამაცევი. და დავირა კარს რო თამაშობდა. რო წავიდა გაზავამით კარები დაკეტევა. რატომ დაკეტევა რა? დავუკეთე და 5 წუთში გავგონე. გავაკეთე ბესკოვი. გასაკეთებთო. რატომ დაკეტილია და თუნე ჩაგუშვა რა. არც მომიტყილები კარსად თამაშობთ, თუ ჩემი ხათრი გახო რა. შეიშვით. მესამე ადგილიც ეს იუგოსლავიას მოუგეთ და ერთი თვის შემდეგ ბესკოვის დატოვეს. საშტრენერ და დაუმატეს ლაბანოვსკი და ახალკაცი. ხო, ტრიუმვირატი რო იყო. და რამაცევი. რომელმაც ჩაგვიშვა. აგრეთვე აღარ გამოიძახა. თვითონ. არა, ვაშკაცი გასაგებია. ხო და რო შემოვიდა ბესკოვი, ახლა მე ისე დავრჩიო და შესაძლოა თამაშები იწყება რომ ესპანეთში ჩემპიონატი და კაპიტანი დავირჩიოს და კაპიტანი ჩვენ უკვე არჩეული ყავსო და ვინო და საჩა ჩივაძეო ნაკრებში. მეც მაგაზრს ავარო და ესა ვინ უთხრა შეული კაპიტანი უკვე არჩეული. ბიჭებმა. იქ გუნდი დემიანკო და ყველამ რა ერთხმათ. ესე ამერჩიეს რა და დინამოშიც კიდე ეგეთი ამბავი იყო რა რომ მანუჩარო რომ გაუშვეს დათოკეფიანეს და მანუჩარა შორის ხო იყო რაღაც ხო. დათო არის ფიქრობს ხალხმა რომ მე რო კაპიტანი დავინიშნო ესე იმდენ გავაგდეთ გუნდა მანუჩარო. საშავიჩო ჩევაზეო და განსორგი ვარ. ჟიული შარტავა მაგარი საყდური მომცა 79 წელს კაბელიამ რომ გაზოეს პენალიო. პირჯრის გამო. ხო, დიდი იმით უჩვენებიათ. და მოვიდა ჟიული კარსატოვიჩი და მაგრამ დამიძრია. რომ არ მუშაობ კომკავშირლივით ის კაბელია ხაზი და დამთავრდა კრება. გამოგზავნა ვიღაც და შევედი. ეს მქონდა დავალება და გადამკოცნა დიდი მაგიზე. ჟიული კარსატოვიჩი. თქვენ რაიონული მასშტაბით გამეორებაზე ამოიღეს მე ეგ ეპიზოდი. გამეორებაზე პირჯრის გადაწერის მომენტი ამოიღეს. საშა, იმ სოფლიო ჩემპიონატიდან ერთი, ნუ განსაკუთრებული მომენტი უნდა გაგახსენოთ, როცა შოტლანდიასთან გოლი გაგახსნა. იქამდე შეცდომა და მერე გოლი და ძალიან განსაკუთრებულად გილოცავენ დიდი ემოციები აიქა და აი რა გითხრეს თანაგუნდელებმა და თქვენ თვითონ რა იგრძნით? თამაშის წინ ფეგვაწყდა. ხო. თამაშს ის დაგველენეს ბიჭო რაღაცა ეს სითხე რა კონიაკი იყო თუ სპირტი იყო რომ აი მასე რომ მედიხარ შეტევაზე ომში ალევინებდნენ თურმე რომ გეხრავრასი ვა არ დაგველენეს ეს კაცო ვა სიტამამის გულისთვის და ეხლა ბურთი მოდის რომელსაც 100-დან 100 რო გავაჩერე გურზე და ფეხი დამისა რა იმოქმედა რატო იმოქმედა იცი ეს ცოტა არ უნდა დალიო, უნდა დალიო მეტი რომ ბევრი უნდა. უფრო ესა რომ დუნდები. უერედაც რო ხარ რა. ცოტა დალეული უერედაც. შესუმა გამოდის. ერთი დროს ვაგერთ, შევედი გასახდეში კაცი შვილი ხმას არიღებს. ვაგერთ და არც ბესკოვი, არც ლაბანოვსკი, არც ახალკაცი და იჯებს უთხარი. აი ეს 45 წუთი მეთქი, მე დამითმეთ მეთქი. მე მომეცით. ჩემი გულში ითამაშეთ მეთქი და თუ ვერ გავართ მეთქი, მე ფეხბურთს ვანებებ მეთქი და აუ მოვარდნე ბიჭები და აუ აზე და დაწანდა და შევაგრილო. ეხლა ეს იმ ხელა რამე იყო. ერთი თვის შემდეგ
მე მქონდა იმის რა ქვია, აეროპორტში იქიდან გადიხარ დეპუტატები. ხო, ვიპის სამთავრობო და მოსკოვში ვარ, მონაკოვოდა და იმაში ზივარ და შემოდის გილიგაშვილი პავლე და ოთარა ჩერქეზია და დამინახეს ჩამისვეს შუაში მოსკოვით თბილისში. დავა ზუსტად ცეკას ესე მე. ხო და მინისტრ საბჭოს თავმჯდომარე და უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარე და შუაში ჩამისვეს და ოთარი მეუბნება ჩერქეზია რომ ესე იგი პირველ ტაიმს რო ვაგებთო. მთელი მოსკოვი ურეკავს შევარდნადესო. Что это с грузинами? შერო გოლი შეაგდო. ედვარდ ამბროსევიჩი ორი ფეხით ახტა მაგიდაზე. ორი ფეხით ახტა მაგიდაზე. ესეთი ემოციური კაცი იყო. ხო და მე კიდე რამაზანს შეაგდო. ხო, მე თან რამაზანში. ეხლა რამაზა იყო ძალიან დიდი ფეხბურთელი რა. ესე იგი ოჯახიდან რამაზას რა არ შევდნენ ხოლმე რაღაცა და მე რომ ვიდიოდი მე მათთან და მითხრა რომ დავვლედით რაღაც სახში ამყავდა და რამაზა მეუბნებოდა ბრავო ბრეჟნევი დავყავყარო ესეთი კეთილი ადამიანი რამაზი რო იყო არაჩვეულებრივი ბატონ საშა მოდი 91 წელზე რო არ ვთქვათ ეხლა არ შეიძლება ყველა ძალიან რომელი თანში გაგიჭირდათ 91-ში? ხო იყო რამე 9 თამაში ითამაშეთ. რა ვიცი, როგორ გითხრა ახლა, ისე ვიყავით ერთმანეთში დარწმუნებულები რომ მანამდე სანამ ეს ხელს ვეთამაშებთ, ისე თამაშებოდით? კასტორიას? კასტორიას მანამდე? უოტერფორდი. არა, კასტორია იყო და უოტერფორდი. უოტერფორდი. ხო, და მე ესხემი და მე ვესტხემი, მე ფეინორდი და ფინალი. ალბათ ფეინორდი. ფეინორდი რა. მეორე ტაიმი, მეორე თამაში. საჯმა რა, რაც იმ აფრენის საჯი. შინელები. ვიოლე. და ის საჯი უეფამ კი არ დასაჯა. თვითონ ავსტრიის ფეხბურთის ფედერაციამ აუგზავნა ნახევარწრიის. როგორ შეიძლება ბიჭო რაც მაგარი იყო. 4 გოლი არ ჩატო. იქ საშინელი პენალტი. ორი ნაღდი გოლი არ ჩატო. ხო და პენალტი. პენალტი არ დადო და კიდე ეგ არის საინტერესო, აი როგორ გაუძელით მაინც ახლა ყველანაირად, ნუ ჩვენ უკვე ისე ვიყავით. ჩვენ ეს შანსი რო გაგვეშა ხედიდან. გამორიცხული იყო რა, იმიტომ ყველა ვიყავით ერთმანეთზე, უკვე ეს იყო ჩვენი ბოლო ის. ერთმანეთს ვენდობოდით. ერთმანეთი გვიყვარდა. ყველანაირად ხმამაღალი სიტყვა არ გვითქვია ერთმანეთში და ყველა ერთმანეთში დარწმუნებულები ვიყავით რა. როგორ შეიძლება ახლა? მაგარი გუნდი ვიყავით. ძალიან მაგარი გუნდი. ახლა ეს დამოუკიდებელი საქართველოს რო ყოფილიყო, ჩვენ აუცილებლად დიდი რაღაც წარმატებას მივახცევთ. სადღაც იმაზე მინიმუმ სადღაც ევროპის ნახევარფინალში შეიძლებოდა იმ გუნდს კიდე თქვათ ჩემპიონთა თასიც მოეგო. ახლა მეორე წელს ვითომ არაფერი ნახევარფინალში არა, ხო და სტანდარტთან. ამ სტანდარტთან ჩვენ უკვე ცოდნოდა რეგენი ცოცხლო კახეთსაც აფსაიტს აფსაიტებს ვაკეთებთ. არ იცოდით ეგ. ეს ტახამატა რო იყო კაცო ის. ხო. ნუ აბა ახლა ტახა. ნუ ტახამატა დიდი ვარსკვლავი არ იყო, მაგრამ გუნდური თამაში ჰქონდათ ისეთი კაცო. ყველა შეტევას აჩერებდნენ ამ იმით. ხო. ეგეთი რაღაცა მანამდე ანუ მაგ თამაშგარებთან მოუმზადებლები იყავით, ხო? ხო, რეალურად არ იცოდით. რო ვაკეთებდი. და მე რამდენჯერ წადე რომ გადავაგდო და მარტო სუმაქცევდნენ. ხო. არ გაც. მე მესხი შემოიყვანა ახალგაზრდა. მიშა შემოიყვანა, მიშა ხა იქ როგორ იყო იცი აი ეს რაღაცა მე მანამდე არ მქონდა დანახი რომ ესე გიჟებივით ერთ დაწკაპუნებაზე თუ დაძახილზე მთელი გუნდი ესე კომპაქტურად ესე გამორბოდეს ანუ ის კი არ იყო რომ აი ხშირად გვინახავს ხელოვნური თამაშგარე რომ ვიღაცა რამდენიმე კაცი ორნაბიც გადა არა ეგ კი არ იყო აი ეს ჩამწკრივებულები ესე გამორბოდნენ და ძალიან ისე ბატონ საშა თქვენ საუკეთესო თამაში პირადად თქვენი ეხლა ეგ როგორ გამოვყო რა ვიცი ეხლა მე ეხლა ლივერპულშიც ვესტჰემთანაც კი მაგრამ ძალიან ნაპოლიშიც კი იქ არ ვიცი რა რომელიც იქ ეშვაილერმა რო არ ჩათვალა ჯარიმა აბა ნაპოლისთან იცი როგორ არ ჩაგვითვალე ბიჭო გოლი შევაგდე და სტენკიდან გამოვარდა მე რა შუაში ვარ ნეგას ხო და მეორე დილით ნოდარი მეუბნება რომ სასტუმრო
500 მეტრი იყო რა და ნოდარი დაბოღმილია რა. ეშვაილე სადაც იყო სასწაულში. იქით გავიარეო რა და მე რო გავიარე ეშვაილერს აცილებენ და ბაგაჟნიკში რაღაც თერმონაპოლი რაღაც ჩაუდოდა ესე უყურებოდა ეშვაილერს უჩვენებია 50 წლამდე თუ 55 წლამდე იყო მაშინ. ხო, ბოლო თამაში იყო რაღაცა. ესე მაჩვენაო რა რომ აბატეო რა ეს ბოლო თამაში იყო. ჩემი ბოლო თამაში იყო. ხო და ნოდარენ ესე მითხრა რა რომ ჩვენი რა ბრალი. ეხლა ერთი ისეთი რაღაცა მინდა გაგახსენოთ, რაც არ ეხება დიდ ფეხბურთს და ჩვენ ალბათ თქვენ აღარ გახსოვთ ერთხელ ფრანკფურტიდან იმაზე რა ქვია გენგში იმაზე კენჭისყრაზე ნაკრების კენჭისყრაზე ერთად ვიმგზავრეთ ილია კოკაია იყო ცხონებული მოვა იყო გუცაევი თქვენ მე და ილია კოკაიასიძე იყო და მაშინ მოყევით ისტორია რომ მე ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი გოლი რაც გამიტანიაო გპ-ში თამაშობდიო თორსტელი ბათუმშიო ხო და ეხლა ამხელა საშა აბა ლოკომოტივის ბაზაზე რა აქ თბილისში უმაღლეს სასწავლებლებს ის იყო. ეხლა ამხელა საშა ჩივაძის ერთ-ერთი საუკეთესო გოლი არის. უმაღლეს სასწავლებლების პირველობა იყო და ლანჩავაი და კარებში ჩვენ ბგპ-ში ვსწავლობდი. რა სასწავლობდი და. ხო და ბათუმს ვეთამაშებით რა და. ბათუმს ეთამაშებით ხო. და გპ-ს გუნდში ვარ და მეკარე წინო გამოვიდა. ბათუმის ძენოს მეკარე პავლოვი იყო თუ იყო? ბათუმის ძენოს მეკარე რა და რო გამოვიდა საჯარიმო რო დაარტყა მე ესე მწდება რა ბურთი რა ხო და ესე მოუტრიალდა ფეხით გავაჭა ისე გადმოვიგდი ახედა ტვინში ხომ აქვს საჯარიმოსთან წინ გამოსვლა ცენტრი ვარ რო გადმოვიდა ეგრევე დავარტყე ხაერი აქედან წამოიღეთ და პირდაპირ დავარტყე ცენტრი და გაიტანა პირდაპირ ეგეთი რამაზი გოლი არ გამიტანე ლანჩავი და კარებში. ახლა ეგ ვიცოდი მე იმიტომ რომ ერთად გზავდგენე ესა რომ აი აქ ავდგება წეჩი. იმან რომ დაარტყა პავლოვმა მე ესე მოვტრიალდი ფეხით გადმოვიდე ხო ვიცოდი რა საკითხი გამოსული და პირდაპირ და ავტომატურად ბრახმიდა. ხო და აი მინდოდა რომ მე რეკორდი მაქვს გიო 80 მეტი გოლი მაქვს შეგდება. ერთ-ერთი ყველაზე ის ხარ. ერთი წელი ვიყავი ბეკენბაუერს წამორჩენს. დინამოს ის ვიყავ ბომბარდი ერთ წელი. ესე იგი მე რომ ნახალუკაში რომ თამაშობდი ბავშვები წინ და უკან. იმიტომ არის კაი მინი ფუტბოლი რომ მინი ფუტბოლში ვარ გენიოსი რა რა. 4-4 5-5 რომ შეტევასაც სწავლობ. და ბურთი წართმევასაც. უნივერსალი იზდები. მე და ყიფო ესე გავიზარდეთ. მაგარი სურათი არის ჰამბურგში ვარ გობა 79 წელია. ხელს რო იშვე. მე კუცაევი და ყიფიანი ქუჩაში მოვდივართ. ხო, არის ეგეთი ფოტო, კი? ჰამბურგში 79. კი. და ყიფამ გითხრა მე და ვოვას რომ რემონტს ვამთავრებო. და შტებს წეიდა ვიკლჩატელი მაყენიეთ ჰამბურგში. აი სურათი გადაღებული ჰამბურგში. მაგაზე მიდიხარ? ხო, და მივიდივართ. რომ ჩამოვიდით თბილისში ერთ-ერთი შემდეგ ვოვა მეუბნება რომ წავერდი ნახოთ რა რემონტი გაკეთო. სახში არის მარტო ყიფო და ელექტრიკი. არტუშა. საერთოდ დავმახსოვს ახლა არტუშა მოგიყვებით. აი საშაჯანო შეხედე რამხელა სახლიევა. კონტროლკას ვაკეთებო. ეს სოჩიკი არის პადეშიო. ეს ყიფო ხო განათლებულია. დედაში კითხულობ შექსპირს ატომური ბომბა რა კურჩატოვი ყიფოს მოგონილია და მაშინ მართლა ორიგინალი მივეციო ყიფოსო. არტუშა მეუბნება და უთხარიო. მე რო იქიდან დაგიძახე პადიესთან. ერთმანეთს დაადეო. პადიესთან უყირვა დავადე ჩამოწე რუბილიქს არ ინთებო. დავიარი ამხელა სახლი სადიაშიფკა ხوارა მაკო. კიდე დავადე ჩავარი და მივედი ეს ყიფო გადაწნებული თურმე ერთმანეთს ადევს. წარადი როგორ შეიკრიბა ყიფო ესეთია კურჩატოვი. შექსპირი. აი, კურჩატოვი და შენი. ერთმანეთს ადევს და პოლოსა ყიფოს ხوار დაუნდრია და ისე ვარტუშას დაუნდრი. არა ხოლმე მართალი რა უნდა გეთქვა მიადე შეჭება. და მიადე. კარგია. აი მე არ შემიძლია ინდე რაღაცებია მოსაყოლი რომ. კარგი ისტორია. ბატონ საშა
ლივერპულზე გითხარით რა, ლივერპულში ჩასვლა სტუმრობაზე. წეგამყვებოდით რაღაც საინტერესო. ნუ ახლა 79 წელია ჩავფრინდით ლონდონში. ეთამაშებით ჩემპიონთა ლიგაზე გამოდივართ, ეთამაშებით ლივერპულს და მიგვიღო საბჭოთა კავშირის ელჩმა. რა თქმა უნდა, საერთო წარმომადგენლები ყველანი ხარიან და ბოლოს ჟურნალისტები რო წავიდნენ, ელჩმა მარტო დაგხვდობა. შეხედოთ, რომ სოფლიო რუკასო ფეხბურთელებს მოგვარდა. და ახეთ რა ხელა ქვეყნის ჩემპიონები ხართ. ეხლა შეხედოთ ინგლისსა. მე განა არის რომ ლივერპულის სოფლიოში საუკეთესო გუნდია. მე უზეკ ჩამოვალო ლივერპულში და აქ ჟურნალისტები არ არიან და პირადად ჩემი თხოვნა იქნება დიდი ანგარიში თარწავოთ. ხო. როგორია? ძალიან ცუდი და თქვენი. 3 საათის შემდეგ ჩავედით ლივერპულში, ღამის 2 საათია და სასტუმროში დავხვდნენ ვიტალი დარასელიას კლასელები, ოჩამჩირელი, 3 სომეხი ბიჭი. რომლებიც უკვე 10 წელია შტატებში არიან, ნიუ-იორკში ცხოვრობენ და ნიუ-იორკიდან ჩამოფრინდნენ ვიტალის საბალეტში გქოთ. ლივერპულში როგორ გაგვიხარდა? ეს ბიჭები ჩამოვიდნენ იქ რა და სხვათა შორის 10 წლის შემდეგ 10 წლის უკან ორი ის სომეხი ბიჭი ჩამოვიდნენ ჩემი ვიტალის დარასელიას მეუღლე მარინა მამალაძე და ვიტალი კლასელები იყვნენ და ერევანში ჩამოსულან ეს სომხები რომელიც იქ ლივერპულში ჩამოვიდნენ და მაგრამ აქაორდა მარინას ვნახოთ რა მოდიო რა და ჩამოვიდნენ ვენაცვალე ახლა მეგობრობა მარინამ მოინახულეს და მარინამ დაამირეკა და მე თქო ის მესამე გარდაიცვალა ერთი თნორზე ჩემი ნახევრიდან წავიღებ ვაგებდით ხო და სკოლებურა ვიტალი დარასელიასთან გავითამაშეს თანკა და ერთ-ერთზე გავედით გვერდიდან აი ესე დგას კარები და კლემენსი დგას კარებში და აქედან მარჯვენა შევედი ამ დროს მარჯვენა შედიხარ ყველა მეკარე ფიქრობს რომ დანიშნა დაარტყა ხო გარეთ უნდა დაარტყა და მე ბლიჟნიში ბაჩუკი ჩეუბორი რუსიმ შეაგდო სოფლიო ჩემპიონატზე აი ეგეთი გოლი და ესე შევაგდე რა და თბილისშიც კიდე ჩემ ჭილაიამ რეიდი გააკეთა. აუ რა იყო. კი ბატონო. რამაზიმირე შეაგდო. მეორე გოლი ყიფო რომ მაგარი პინტები ჩაუტარა გუცაევარ შეაგდა. მესამე პენალი რომ მოხდა მე მარტყმევინებე. კი. მოდი ეგ მოგვიყევი რა იმაში ბატონო. ეგ მოვყევი. არა. ეხლა პენალი და პენალს არავინ არ არტყავს. 79-ში გაბიელემ რო გაზავსაო პენალი მოსკოვის დინამოს. კი. იქაცო პრედამტორ და პენელს რო ვარტყავთ მანუჩარამ გოჩას მოკიდა ხელი და არ არტყმევინე. არ არტყავს რა. პირველი კიფიანმა გააფუჭა მე გუცაება მანუჩარამ გოჩას მოკიდა ხელი და მიდიან. მე ვთქვა ახალკაც ხوارდა არტყავს პენალში. რატო მოკაში მიდიან და ბოლოს მან შეაგდო მანუჩარამ მაინც დაარტყა რა ახალკაც ხوارდა არტყავს მაგას და აღარ შემეცდა რაღაცა და მოყვე ბატონ საშა ვიტალი დარასელიაზე რო არ კითხოთ არ შეიძლება რაღაცა ისე მოხდა ეს ჩემო კობა ეგ ამბავი არც ვიცოდი ხა ეს ისეთი ტრაგედია 43 წელი გავიდა რაც ვიტალი აღარ არის ჩვენს გვერდზე 12 დეკემბერია შვებულებაში ვართ და ჩვენ შვებულებაში კი ვიყავით მაგრამ ყოველდღე ვიკრიბებოდით ერთად და დინამოს ბაზაზე პატარა მინი ფეხბურთს თამაშობთ მე შევდიოდით აბანოში და ეგ 82 წელი 2 წელია და ვიტალი მეუბნება რომ საშაო ჩემო ძმამ თანხა წააგო ხონშია და ხვალ მივდივარო თანხა უნდა ჩაუტანო და ვის მიყავ მეთქე და ჩვენი მეგობარი იყო ტარიელ მიხავა და ტარიელს მიყვებიო ტარიელ მიხავა მუშაობდა ვაჟობშაველაზე ტაქსების მეორე ატაკა იყო იქ იყო კოლონის უფროს და მოსკოვიდან თბილისში ჩამოდიოდა ერთ დღეღამეში რა არა ნუ ტარიელი ჩვენი ძმა და მეგობარია მანამდე ტარიელ მიხავა ავარიაში მოხდა ჟორასი ჭინაოსთან გადარჩნენ მეორეც მოხდა ავარიაში ოთარ გაბელიასთან გადარჩნენ და ახლა ვიტალი დილით რომ მივიდა ტარიელს მანქანა ყავდა ბიოკი და
რომ გადაჭდა ვიტალი ტარიელის ბიუქში, ტარიელო დაჭდა საჭესთან ვერ დაქოქა. და ტარიელმა უთხრა ვიტალი, შენი მანქანით წავიდეს და ვიტალი დაჭდა რუსელა. დღეს ზუსტად 53 წელი გავიდა, რაც ვიტალი ისმა ბიძამ იპოვა. იქ მაშინ ვერ იპოვეს, ხო? ვერ ავიდა. იმ დღეს ესენო გადავარდნენ. ქუთაისთან მოდიოდნენ პროფესორები. ლექტორები და ისინი გადავარდნენ ზუსტად იმ ადგილას და იქ რო ამწერო მოვიდა მანქანა და რო ამოყავდათ ამ პროფესორების მანქანა ისინი გადარჩნენ. იქ შეამჩნიეს გვერდზე მანქანის სახურავი წითელი და სრულიად შემთხვევით. შემთხვევით ხო და რო ამოიყვანეს ვიტალის ნომერი 013. აი ესე გაიგეს რომ იმ დღეს 300 მეტრში დავალა დინარი ძირულაში ტარიელ მიხეილს ცხედარი ვიპოვეთ და ვიტალი ვერ ვიპოვეთ აი 13 დღის შემდეგ ბიძამისმა ხელისწევანი ქონდა ამოწეული ძირულაში 6-7 კილომეტრი კოტრები და ის რო არის ხო აი შროშაში იპოვა ბიძამის წაღებული და იქ ჩაუტანია და ხელისწევანი ქონდა ამოწეული და ეს ბიძამისმა ბოლომდე ჩვენ გვიგონა რომ ალბათ იჩხუბეს რაღაცა 1000 რაღაცას ან ჩქარობდა და როგორც ამბობენ ბატონ საშა ძალიან მაგარიო ხო ვიტალი რას ლაპარაკო კაცო პირველად მე მასეთი გასასინჯად რომ მოყავდნენ ახალგაზრდა ფეხბურთელები ეხლა ხურცილავა ჭელიძე ხინჭიგაშვილი ძოძუაშვილი და ამათთან ეხლა ყველა მორიდება აი ამას ამ ხელ ავტორიტეტებს წინაშე ისე თამამად ითამაშა შოთას წინააღმდეგ ხინჭიგაშვილის წინააღმდეგ ისე თამამად ვითომ არაფერი რა და ისე შემოვიდა რა რომ ჩამოყალიბებული მაგარი თან ეხლა ახალგაზრდა მამა გარდაეცვალა და დედმამიშვილებზე ყველაზე უფროსი იყო და ამას მიყავდა ქუჩაში რა გაზეთებს ყიდიდა ვიტალი ო და ქუჩაში გაზრდილი გამოცდილება ყველაფერი და ესეთი ჩამოყალიბებული ჩამოვიდა ოჯახზე პასუხის აბა რა კაც აი ესეთი და ეხლა 53 წელი გავიდა და რა მალე გადის ეს წლები და იმ გოლის მერე რაო ვიტალი როგორ გოლი შეეღო ო და ეხლა დიდი თასი ხო არის და ის პატარა თასიც პატარა საუკეთესო ფეხბურთი ხო და მეორე დღეს თბილისში რომ ჩამოვედით აეროპორტში თავრობა დაგვხვდა და ნოდარ ახალკაცი წაიყვანეს თავრობაში და ჩვენ აეროპორტში რესტორანში ვძივართ და კაი ხასიათზე რა უკვე ახლა ნოდარ ფარსტანოვიჩი და ჩვენს და ნოდარი მითხრა ეგ მოსკოვში ხო თუ თბილისში თბილისში ვარ თბილისში და ეს თასი ხო ვიღაცას იცედა ხო მივეცით იქ რა ქვია თავრობას ხმექიდან ტრაბზე ჩამოდიან ეს იცენი და არ მინდა სახელმწიფოები დავასახელო თავრობის წარმომადგენლები და ეს თასი ფილოს 4 საათია და ვიღაცა ხონდა წაიღოს და ნოდარ წაიღერა საშასახშიო და სახში წავიღე ბიჭო ეს თასი იმ ღამეს ეს თასი და თელმა ნახალოკამ ჩვენ თასთან გადაიღო სურათი თელი ნახალოკა ჩვენთან იყო სახში ყველა თასთან აქვს სურათი გადაიღო ესე მართლა ისტორიული მეორე დილით ილია ვიტალი და თავის მეუღლე ვარდა ამოვიდნენ ჩვენთან სახში და ორივეს თასები გვიჭირავს ვიტალის თავისი გამარჯვების თასი მე ის თასი და აი ესე ბატონი საშას შესახებ რაღაც ერთ აუცილებლად მოვყვები იყო ესეთი პერიოდი 21 წლამდე ნაკრების ძნელად როცა იყავით ჰოლანდიასთან წააგეთ კაცო ანგარიშით და მოხდა ესეთი რაღაცა 4 დღეში იყო თამაში შოტლანდიასთან მე ვიცი ეგ ფეხბურთელებისგან ის ისტორია რომ ამ დიდი ანგარიშით წაგების მერეო ისე ცუდად გახდაო ბატონი საშაო რომ აი შემოვიდაო და აი რა დავალებაღა უნდა მოგცეთო ჩემი გულისთვის ითამაშებო რა და მახსოვს რა ის თამაში გადახიეს შოტლანდია რასაც ქვია 2-1 ეგრე იყო რა აქ მესკლზე იყო ეგ თამაში შოტლანდიაში ნაკრები რო ჩავედით ჩემი სახელობის
კონიაკი და ვისკი მომიტანეს. შოტლანდიაში. შოტლანდიაში რა, შოტლანდიას რო გოლი შეუგდა იქ. უკვე ეგ პერიოდი ამ არა, რო თამაშობდი კაც, ნაკრებში რო არა კაც. ოდე ახლა იქ უემბლიზე კიდე ორი თრალი მოუგეთ ინგლისის ნაკრებს და თელმა ინგლისმა დაწერა გენერალ რუსკაია ბარონი. მაგ პატრულზე მოყევით რა, ეგ ძალიან მაგარი ისა. გვერდზე რო მოგიდგათ პატრული. ჩემ ბიჭზე საჭესთან. და გვერდზე დაგვიდა პატრული და აქანა გადააყენეთ და არაფერი არ დაგვიშავებია კაცო და ვერ ვიცნეს. და ეს ჩემ ბიჭს უნდა რემენი არ აქვს რა და გვერდზე რო გადავდექით 40-დან 50 ლარამდე ყოფილა რა ეს. 40 ლარი ახლა. გადავედი და იმ პატრულზე ვეუბნები, ვინც აქტიურობს. ქვითარი მე მომეცი მეცი, რა მომცა ქვითარი, რაგვარი ხარ მეთქი და ჯანაშიაო და რომელი წილიანი ხარ მეთქი და 91-იანი და მამა შენ ცოცხალი არის მეთქი, კი მე კარცელის ბალაში გუდა შენ. მეორე დილი ფედერაცია შემოვიდა მიშა. ბატონო საშა ქვითარი მომეცი რატო მამა ჩემს მოუღოში მაგერაში. ჩიმაწერა წაიკითხე. ბატონ საშა, გავედით ნელ-ნელა ბოლოში. დიდი მადლობა სტუმრობისთვის და გილოცავთ კიდევ ერთხელ ამ ვიდეოს. წარმატებებს გისურვებთ და რა ვიცი, ყოველივე საუკეთესოს. მე ჩემო კობა, ჩემო ილია, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე ბევრი პრიზები მაქვს აღებული, მაგრამ ეს განსაკუთრებით არის ჩემთვის მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა თქვენ ეს პრიზი გადმოცეთ და მეძლევა უფლება რომ დამდეგი ახალწელი მოგილოცოთ. და წარმატებული ყოფილიყოს მთელი ჩემი რესპუბლიკისთვის. წარმატებული ყოფილიყოს განსაკუთრებით ქართული სპორტსმენებისთვის. და რა თქმა უნდა, ახლა მე ფეხბურთელი კაცი ვარ და რეალურად მინდა რომ ჩემ საქართველოს ნაკრებს ყველა წლოვანებაში უსურო წარმატება. იცოცხლება. კარგად გზნობდი და დიდი მადლობა. გილოცავთ. მადლობა, გილოცავთ ამ პრესაც და დამდეგ ახალ წელს. იცოცხლეთ. უღრმესი მადლობა. წარმატებები და ყველაფერი საუკეთესო. მიულოცავთ. გილოცავთ თელ საქართველოს. გილოცავთ ახალ წელს. გილოცავთ საქართველოს.